გმირზე, რომელსაც ძალიან სწორი თვით შეფასება აქვს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის გმირის თვით შეფასება სრულ თანხვედრაშია მის შესაძლებლობებთან. მის მიღწევებს შორის არის კემბრიჯი და ჰარვარდიც, ფეისბუქი და ლინკდინიც. არ მეგულება ადამიანი, ვინც ამ გიგანტურ უნივერსიტეტებსა და კორპორაციებში მოხვედრაზე არ ოცნებობს. დღეს გაგაცნობთ 25 წლის ნინა პერტენავას და მის მიზნად ქცეულ ოცნებას. ამ არაჩვეულებრივმა ახალგაზრდა ქალმა მოახერხა და ირლანდიის დედაქალაქში ფეისბუქის თანამშრომელი გახდა. მიუხედავად წარმატებული კარიერისა, განვითარება არ შეწყვეტა და სულ ახლა ხანს ჰარვარდში ჩააბარა და ჩემი ნაწრაც აიხსნა. ჩვენი ჟურნალისტი მარიშკა მამაგეიშვილი შეხვდა მას მცირე ხნით საქართველოში დაბრუნებულს. ჩემ თავს ვერ ვაძლებ იმის საშუალებას, რომ მე ამაზე მეოცნება, რომ მე მუშავა ისეთ კომპანიებში, როგორიც არის ფეისბუქი და უფრო ლინკდინი, აი ეს დიდი კომპანიებზე, უბრალოდ მე ოცნებაც არ შემეძლო იმ პერიოდში, იმიტომ რომ საერთოდ სხვა რეალობიდან ჩავედი, სხვა რეალობაში აბსოლუტურად. როგორც კი ირლანდიაში შევდგი ფეხი, მე-9 დღეს დავიწყე მუშაობა. რთული სამსახური იყო ძალიან. კარდაკარ დავდიოდი და უყიდიდი ინტერნეტს, ტელევიზიას და ასე შემდეგ. უბრალოდ რთული იყო იმიტომ, რომ ირლანდიაში სხვა კლიმატია ძალიან და მიწევდა ქარში, წვიმაში, თოვლში, მზეში მუშაობა და ნუ ეს ძალიან რთული პერიოდი იყო მაინც. მაგრამ რაღაცა წინ ყოველთვის მქონდა ის, რომ აი, იქ სადღაც წარმატებაა, იქ რაღაცა მელოდება და როგორც კი 6 თვე შემისრულდა და აი ეს რაღაც დავაგროვე ჩემი პირველი გამოცდილება, რაც მინიმალური გამოცდილება. მე უკვე ზუსტად ვნახე, რომ ეძებდა ფეისბუქი ქართულ სპიკერს. იმაშიც დარწმუნებული ვიყავი, რომ თუ მოხვდები, ყველაფერს ვისწავლი, ყველაფერს აღოს ავუღებ. შემდეგ უკვე დაიგეგ მაგას საუბრებები, ეს მიმდინარეობდა 2 თვე. ალბათ ყველაზე დაძაბული 2 თვე მქონდა მთელ ჩემ ცხოვრებაში. და შემდეგ უკვე ხო, რაღაც დადებითი პასუხი რომ მივიღეთ, რაღაცა არა მარტო მე, არამედ აი ჩემი მშობლები იმდენად ბედნიერები იყვნენ, რომ ალბათ ხოლო კიდევ მაგისთვის ღირდა ჩემი ეს რაღაცა პატარა წარმატება, იმიტომ რომ ჩემ მშობლებს გონია, რომ მეორე სიცოცხლევა ჩუქი ამით. დედა მეუბნებოდა ხოლმე, რომ დილასო, ტუჩები გვტკივაო, იმიტომ რომ რაღაცა ღამე გაღიმებული ვიძინებთ და დილასაც მე და მამაშენს გაღიმებული გვეღვიძებაო. გონია, რომ აი ამად ღირდა კიდევ ერთხელ, რომ რაღაცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ კიდევ ბევრს გავაკეთებ მხოლოდ იმისთვის, რომ ჩემ მშობლებს დავუფასო, რასაც დღეს ჩემში დებენ დღემდე. ქართულ რეალობასთან რო შევადაროთ, რა თქმა უნდა, ანუ ძალიან ის იქნება შეუდარებელია რა, ანუ ის საერთოდ სხვა არის, სხვა მუშაობის პრინციპია. ვერც ვგრძნობ, ვინ არის, იმიტომ რომ ყველა ერთ სივრცეში ვართ. შეიძლება გვერდზე მეჭდეს მაქს ზუკერბერგი და უფრო, ანუ არ გამიკვირდებოდა ყოველ შემთხვევაში, რომ აი გვერდზე მეჭდომოდა. იმდენად რაღაცა ყველა ერთ სივრცეში ვართ, დახურული არაფერი არ არის იქ. მიუხედავად იმისა, რომ ფეისბუქი მქონდა, მე გამოცდილება მიღებული და უკვე მუშაობდი ფეისბუქში, მქონდა მაინც იმის მოტივაცია, რომ უფრო მეტი მესწავლა, გამეგო უფრო მეტი და მანამდე მქონდა მიღებული განათლება კემბრიჯში და შემდეგ უკვე რამდენიმე თვის უკან ავიღე კურსები ჰარვარდშიც და მგონია, რომ ესეც ძალიან დამახმარება იმაში, რომ ჩემს მიზნებს მივაღწია. ვფიქრობ, რომ სწავლა არის ყველაზე დიდი გასაღები წარმატების. როდესაც ყავს 2 შვილი, ძალიან რთული ეგონება თქვენს მაყურებელს, რომ აი როგორ მივაღწიო იმ ყველაფერს. მგონია, რომ სწორი დროის მენეჯმენტით აუცილებლად ყველაფერი გამოვა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მწველო შორიდან ხედავდეთ და აი ზუსტად აი გრძნობდეთ, როგორ ვუახლოვდებით ამ მწველს. ეს მგონია, რომ ჩემთვის ძალიან მუშაობს ეს და სულ რაღაც წარმოვიდგენია ხოლმე, რომ აი იქ ვარ მისასვლელი და აი ეს გზა უნდა გავიარო. ამ გზაზე შეიძლება ბევრი დაბრკოლება მქონდეს, მაგრამ მე იქ უნდა მივიდე. გიგანტ კომპანიებში მუშაობა არ არის იმდენად წარმოუდგენელი, როგორც აქედან ჩანს, იმიტომ რომ მეც ესე მეგონა, რომ არა იქ ჩემი ადგილი არ იქნება, რომ გავივლიდი ხოლმე და უფრო ფეისბუქის შენობებთან ვამბობდი, რომ ნეტა იქ ჩემი ადგილი არ არის, მაგრამ რეალურად ყველგან არის ჩვენი ადგილი. თუ ჩვენ მოვინდომებთ, თუ ჩვენ არ დავიშურებთ ძალისხმევას, ყველაფერი შესაძლებელია აბსოლუტურად.